Goris Demokratis Skola, Goris Merobis kandidatebs masp'inzulobs. Amjerat skolis kurs damtavrebulebs shenebis mozdraobis Goris Merobis kandidati shekhda. Davitoniashvilma shekrebil sazogadoebas tsina saarchevno programma da munitsipalitetis ganvitarebis sakutari khedvebi gaatsro. Shekhvedra kitva pasoghis rejimshi tsarimarta. Ჩვენი სტუმარი არის ბატონი დავით ონიაშვილი, შენების მოძრაობის კანდიდატი და იგი ასრულებს ჩვენს კურს დამთავრებულთა სვენებებს, მის ხედვებს, პროგრამის შესახებ საუბრობს, თუ რას აპირებს მის მიერობის გახდომის შემთხვევაში, რა გეგმებს განახორციელებს. დღეს ჩვენ საზოგადოებას ვასნობთ ეს ერთ-ერთი საშუალება, რომ ჩვენი წინასაარჩევნო პროგრამა გავასნოთ და ასეთ შეხვედრებს აქვს დიდი მნიშვნელობა, ვინაიდან სწორედ ის მიზნები, სწორედ ის ამოცანები, რაც ჩვენ ხალხთან უნდა მივიტანოთ, ამ ტიპის შეხვედრებით ხდება ხელმისაწვდომი მოსახლეობისთვის და ჩვენ ყოველთვის მზადდებით, რომ ვითანაშოვოთ ამ ორგანიზაციასთან. მოწვეული იყო ბატონი დავით ონიაშვილი, რომელმაც ისაუბრა მის წინასაარჩევნო პროგრამაზე, ასევე დაუშვით მას რამდენიმე შეკითხვა, რომელსაც ამამწურავად უპასუხა და გაგვაცნო თავის საარჩევნო პროგრამა.